მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ხარჯები იზრდება და მუნიციპალიტეტები უფრო მეტს ხარჯავენ იმისთვის, რომ მოწესრიგდეს, თქვათ, და მისაწვდომი გახდეს უფრო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, ამის მიუხედავად ფრაგმენტული არის ეს მომენტები, არ გვაქვს ჯერ კიდევ ეროვნული სტანდარტი, რომლის მიხედვითაც მოხდება, თქვათ, აი ამ ინფრასტრუქტურის უკვე ახლებურად მოწყობა, რომელიც უკვე საშუალებას მისცემს ყველა მოქალაქეს, რომ თანაბრად ისარგებლონ და გადაადგილდნენ. აქ საუბარია ასევე კომუნიკაციის გზებზე, რომელიც მნიშვნელოვანია სმენის პრობლემის მქონე ადამიანების და მხედველობის პრობლემების მქონე ადამიანებისთვის, რომ მათთვის ეს მიმართულებაც იყოს მოწესრიგებული, რათა მათაც შეძლონ სხვებთან თანაბრად, თქვათ, სარგებლობა იმ სიკეთეებით, რომელთაც ჩვენი საზოგადოება ზოგადად სარგებლობს. არ გვაქვს ერთიანი პოლიტიკის დოკუმენტი, რასაც, თქვათ, სახელმწიფო უნდა მიყვებოდეს და, თქვათ, არის კოორდინაციის სერიოზული პრობლემა, რომ თქვა სხვადასხვა უწყებებმა თუ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებმა მოახერხონ ერთმანეთში კოორდინაცია და თუნდაც ინფორმაციის გაცვლა სათანადოდ. პრობლემები არის სტატისტიკის და მონაცემების შეგროვებასთან დაკავშირებით. ჩართულობის ხარისხი არის ძალიან დაბალი. ის საბჭოები, რომელიც მუნიციპალიტეტებში არსებობს, შეშენ პირთა საკონსულტაციო მონაწილეობით თუ პრემიერთან არსებული უფუნქციო საბჭო ვერ ასრულებს ჩართულობის იმ დატვირთვას, რომელიც იგივე კონვენციით მოგვეთხოვება და რომელმაც წესით უნდა უზრუნველყოს შედეგზე ორიენტირებული პოლიტიკა ხელისუფლების მხრიდან, რომელიც სამწუხაროდ არ ჩანს.